ბადრი ტაბიძისა და რევაზ არღვლიანის მშობლებმა ზუგდიდიდან თბილისის მიმართულებით მსვლელობა შეწყვიტეს. ისინი გასულ ღამეს ზესტაფონში დასავლეთ საქართველოს პროკურატურის წარმომადგენლებმა გააჩერეს და ზუგდიდში მიაბრუნეს. ისინი თბილისში ჩამოსვლის შემდეგ პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთნ შიმშილობის დაწყებას აპირებდნენ. მათ შვილების მკვლელობის საქმის გამოძიებას ორ თვეში დაპირდნენ. ბადრი ტაბიძის დედის თეთევან გადელიას თქმით, პროკურატურის წარმომადგენლებმა მათ ნება დართეს, რომ შვილების მკვლელობის საქმის გამოძიებას თვალყური ადევნონ. საქმის არაობიექტურად გამოძიების შემთხვევაში ტაბიძისა და არღვლიანის მშობლები პროტესტის მსგავს ფორმას ხელახლა მიმართავენ. ბადრი ტაბიძის დედა და რევაზ არღვლიანის მამა შვილების გარდაცვალებაში პოლიციელებს ადანაშაულებენ. ტაბიძე ცემის შედეგად მიღებული ტრავმებით საავადმყოფოში 29 მარტს გარდაიცვალა. არღვლიანი კი 11 თებერვალს მეგობარი ქალის სახლში ჩამომრჩვალი იპოვეს. გამორიცხულია, რომ უკან დავიხიო ჩემი შვილის გულისთვის. თუ არ გამომიძიეს, მე შიმშილობით წავალ. ისევ წავალ, ვის შიმშილობდა ისე, რომ პრეზიდენტთან და მოუყვეს ამბავი.